იმ დღეს უსაქმურობისგან არ ვიცოდით რა გვექნა და დავთვერით მაგრად. მე როგორც ბავშვებში ჩართული ყოველთვის, მაგრამ ჩემსას მაინც არ ვიკლებ, ზუსტად ისეთ მდგომარეობაში ვიყავი. ამის შემდეგ უკვე მივხვდით, რომ რაღაც ენერგიაზე ვიყავით, მაგრამ რა უნდა გაგვეკეთებინა, ამას ვერ ვხვდებოდით და დავხტუნავობდით აქეთ-იქით. ხო და ზუსტად ამ დროს ჩვენი უცვლელი წამყვანი გამოვიდა და გამოაცხადა. სიმღერის კონცერტი ამჯერად ღამე. ტასო ბერელიძე და თეკლა ლაბაძე. ამოდუღდი მარგალიტო, სადუღარში ჯადეკალო, არც ისეთი ლამაზი ხარ, როგორც იფრანჭები გალო. ბაჭა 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 ბაჭუნა, ბაჭა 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 ბაჭუნა. თათა კაციტაძე და ელენე გავაშელიშვილი. სიგმა ბოი, სიგმა, სიგმა ბოი, სიგმა. ვანო და ლიზი მაზმიშვილი. რაჭა იანო რაჭა რაჭა გენაცვალე რაჭა და შემადლიანო. მარიკა და ჩამრიკო ჯელაძეები. ჩამოდეგი განი განი დაშტი ბიჭო ტაჟიო გოგოებო გენაცვალეთ გავლა გამოფლაში. ბრავო! ქალბატონ ლიზას და ბატონ ივანეს გამარჯვებას. მე ვიცოდი რომ ისინი გაიმარჯვებენ, იმიტომ რომ ძალიან სულშემსწრელი ნომერი ქონდათ. ამის მერე იყო უკვე მეორე დღე, მესამე დღე, მეოთხე დღე, მეხუთე დღე და მთლიანობაში ერთად ძალიან კარგი დრო გავატარეთ რაჭაში.